თეატრნუ მიკეთებ კინოში. Იმიტომ რომ თეატრის გამოცდილება არის ის გამოცდილება, რაც კინოში საერთოდ არ გაქვს ხოლმე. ტაიჩი გაიამეთქი, მაიჩი, მაგრამ ბოქსი მეუთხარი. Რა არის ბოქსი? მე ვთქვი, დაჯექი გაიხადე მაგრამ. Და სიმართლის თქმასავით არის ეგა. Თუ მართლა სიმართლე თქვიან, თუ რაღაცა ძალიან მართალს წააწყდი, აი შეუძლებელია რომ მე აი ეს აღარ მოგასვენებს უბრალოდ. Ანუ ეგ ის ინგლისური არ არის, რაც ჭირდებათ? მე მაგასმა მითხრა რომ ბიჭო, უყურე ახალ ფილმსო და პრინციპში ვიცი როგორ შეიძლება წესი თუ არავის არ უნდა ვიცნობდე ამ ფილმშიო. ძალიან გამიჭირდა იმის აღქმარო ფილმში ხა. იმიტომ რომ სხვა ჟანრის კინო, ამ კინოს უნდა შეხედო ამ ჟანრიდან გამომდინარე. სხვანაირად არ უნდა, ამ კინოს არ უნდა შეხედო ევროპული ინდიპენდენტ ფილმიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იქნება არაადეკვატური. რაიდერი არსებობს, რომ შენ შეგიძლია ამას ზაიობნი მოითხოვო? მინდა რომ ტრეილერში ხოლმე მაგეთ იყოს, მაგრამ მინდა რომ იყურებს ეგ. გელათის ჩამორიცხილია და ყველაფერი გელათის ჩამორიცხვაზე მნიშვნელოვანი არ არის კინოსაფთხეშია. სიმართლე რო ვთქვა რა.